مر شواحو دل يلجي قرآن دا إسلامي أركادا جيبس أميانو باس بيريكيت بيريكيت بشدو بيانو باس ارتي قاقه باس ارتي باتي ويس تماس وبروسو بيس باتي ويس تماس شوبلو بيس باتي ويس تماس احد اخناري قلور ما دارا وي باي خامر باي خامر الوزي وي باي خامر باي خامر الاسيل حو وي باي خامر რთქმა უნდა მარხოს თვეს ჩვენ ვინახავთ რამადანი თვეს ძახიან ამას არაბულად არის რამადანის თვე ფლება თვარის კალენდარით მუსულმანური თაკვი ჰიჯრის ეძახიან ჰიჯრის კალენდარით არის დაახლოებით 28-29-30 დღე მოკლედ ეს რამადანის თვეს მარხოს თვე არის ძალიან მნიშვნელოვანი ყველა მუსულმანისთვის ეს აუცილებელია ყველა მუსულმანმა მარხოს თვე შეინახოს მარხვა ხალი იქნება თუ კაცი განურჩევლად ყველა ვალდებულია შეინახოს სირთულესთან დაკავშირებით მადლობა ღმერთს მუსულმანებს არ უჭერთ ამ მარხვის დღეში მარხვის შენახვა საათებით რომ გითხრათ წელს ასე შევინახეთ 4:15 წუთიდან დაახლოებით 9 საათამდე არ გქონდა ჩვენ არც ჭამის და არც სმის უფლება დალევის უფლება საჭმელიც არ შეიძლებოდა ჩვენთვის და წყალიც არ შეიძლებოდა მაგამით შეულებრივ სმაც შეიძლება ჭამაც შეიძლება აღამით არ ვარ პარაფრაზის შეზღუდულები ყველა ოჯახში სუტრა ეწყობა ეს ჩვენთვის ძალიან ტრადიციული და მნიშვნელოვანია ულოცავთ ერთმანეთს ბაირამობის დღეს და ესე აღნიშნავთ მხიარულად და კარგად ამ დღეს ასწავლოს. საფლავზეც დავდივართ, ქუჩებშიც გადიან, ოჯახებშიც გავდივართ, ყველას ვულოცავთ საერთოდ. უცხოა თუ ნაცნობია ნათესავია თუ ყველა ოჯახში ერთნაირად ვულოცავთ ერთმანეთს. جبرائيل وحستن صلوات سلام تنا خيلا دائما وي بيخا من جبرائيل وحستن